საქართველოში ბოლო 24 საათში კორონავირუსის კიდევ 5496 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 2893 COVID ინფიცირებული კი გამოჯანმრთელდა. ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ქვეყანაში ყოველდღიურად უარესდება. ომიკრონის პირობებში ინფექციის გავრცელება აქამდე არსებულ შტამებთან შედარებით უფრო სწრაფად მიმდინარეობს. 12%-ამდეა გაზრდილი დადებითობის მაჩვენებელი. ჩატარებული კვლევების საფუძველზე ექიმები ამბობენ, რომ ბუსტერ დოზა ახალი მუტირებული შტამის წინააღმდეგ მნიშვნელოვან როლს ასრულებს, ამიტომ სპეციალისტების მოწოდება კვლავ იმუნიზაციის გააქტიურება და სხვა რეკომენდაციების მაქსიმალური დაცვაა. უახლოეს 2-3 კვირაში ომიკრონი გახდება დომინანტი და პეტრატ მოიმატებს შეხვების რაოდენობა. ვინაიდან ბევრად მაღალი იქნება სიხშირე, ჯამში მოსალოდნელია მაინც გარდაცვალების შეხვების გაზდა, იმდენად დიდი იქნება რაოდენობა ომიკრონი. კვლევები აჩვენებს, რომ თუნდაც ომიკრონისგან ვაქცინაცია, სრულფასოვანი ვაქცინაცია და ამ ეტაპზე იგულისხმება 3 დოზის გაკეთება, ამცირებს დაავადების მძიმე მიმდინარეობას და ჰოსპიტალიზაციას. ამიტომ უნდა გააქტიურდეს ვაქცინაციის პროცესი. თუ ჩვენ სწრაფად გაგვიუორეს და ეპიციტუაცია, რა თქმა უნდა, იმისთვის რომ ეს არ აისახო შემდეგ მძიმე პაციენტების კვეთას ზრდაზე და სიკვდილიანობაზე, უნდა გამკაცდეს რეგულაციები. 1,000,000 ადამიანების რაოდენობიდან ფაქტიურად, პრაქტიკულად აიცრა სულ 90,000-მდე ადამიანი, ანუ ჩატარდა 90,000 ბუსტერი დაახლოებით, მეტნაკლებად. ეს ძალიან ცუდი პროცენტია, ძალიან დაბალი პროცენტილია, დაბალი პროცენტია და ამიტომ რეალურად ჩვენ უფრო მეტი გვჭირდება იმისათვის, რომ შევქნათ არც მეტი, არც ნაკლები რაღაც იმუნიტეტის მაღალი დონე. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირების მაჩვენებელმა 311 მილიონს გადააჭარბა. კლინიკებში COVID პაციენტების რიცხვის ზრდის გამო შეზღუდვების გამკაცრებას გეგმავს შვედეთის ხელისუფლება. ჰოსპიტალიზებული პაციენტების რაოდენობა რეკორდულ ნიშნულს აღწევს შეერთებულ შტატებში. რეგულაციების თებერვლამდე გახანგრძლივების გადაწყვეტილება მიიღო იაპონიის მთავრობამ. საფრანგეთის სკოლებში კი შეზღუდვების ნაწილი შემსუბუქდება. ამასთან კომპანია Pfizer-ში აცხადებენ, რომ ომიკრონის შტამის საწინააღმდეგო ვაქცინა მარტისთვის მზად იქნება. რომის პაპმა საზოგადოებას ათრისკენ მოუწოდა. ვაქცინა ყველაზე გონივრული გადაწყვეტაა დაავადების პროფილაქტიკისთვის, განაცხადა რომის პაპმა დიპლომატიურ კორპუსთან ყოველწლიური შეხვედრის დროს. თითოეულ ჩვენგანს პასუხისმგებლობა ეკისრება ვიზრუნოთ საკუთარ თავზე და ჩვენს ჯანმრთელობაზე. ჯანმრთელობა მორალური ვალდებულებაა, აღნიშნა რომის პაპმა. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ ვაქცინებმა ეფექტიანად შეამცირა კორონავირუსის მძიმე შედეგები და მოსახლეობის ვაქცინაციის ძალისხმევა უნდა გაგრძელდეს. კომპანია Pfizer-ის აღმასრულებელი დირექტორის განცხადებით, ომიკრონ შტამის საწინააღმდეგო ვაქცინა მარტში მზად იქნება. მისი თქმით, უკვე არსებული ვაქცინები მძიმე ავადმყოფობისა და ჰოსპიტალიზაციისგან კარგი დაცვის შესაძლებლობას იძლევა, განსაკუთრებით მესამე დოზის შემდეგ. COVID-19-ის 1,120,000 ახალი შემთხვევა გამოვლინდა ამერიკაში, რაც რეკორდულად მაღალი მაჩვენებელია. ბოლო 2 კვირის განმავლობაში ინფიცირების საშუალო მაჩვენებელი გასამმაგებულია. ვირუსის გავრცელების მკვეთრ ზრდას სპეციალისტები ომიკრონ ვარიანტის გავრცელებას უკავშირებენ. შედეგად სკოლებში სასწავლო პროცესი შეფერხებულია. თანამშრომლების ინფიცირების გამო ქალაქ ნიუ-იორკში მეტროს 3-მა ხაზმა მუშაობა შეაჩერა. საქართველოში გამოყენებული COVID საწინააღმდეგო ვაქცინების ვარგისიანობის ვადაზე ისაუბრა ამირან გამყრალიძემ. ამ თემაზე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორმა საკოორდინაციო საბჭოს შემდეგ გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული ოპერატიული შტაბის უფროსმა გიორგი ღიბრაძემ კითხვა, რომ თუ ქვეყანაში ეპიციტუაცია ისე გაუარესდება, რომ სახელმწიფო პაციენტების სამედიცინო მომსახურებით უზრუნველყოფას ვეღარ შეძლებს, დამატებითი შეზღუდვების საკითხი დადგება. როგორც ღიბრაძემ საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ ისაუბრა, საველე ჰოსპიტლების გახსნის საჭიროების დადგომის შემთხვევაში სახელმწიფო არსებული პრაქტიკით ხელმძღვანელებს და COVID ინფიცირებულთა სამკურნალოდ ყველანაირ საშუალებას გამოიყენებს. ტენდენცია აჩვენებს, რომ სამთო კურორტებზე არის განსაკუთრებულად მომატებული ინფიცირების შემთხვევები, ამიტომ ძალზე მნიშვნელოვანია სამთო კურორტებზე, ვინც არის დასასვენებლად ჩასული, მაქსიმალურად დაიცვას ის წესები და რეგულაციები, რომელიც ქვეყანაში არსებობს. განსაკუთრებით აქცენტი უნდა გაკეთდეს პირვადის ტარებაზე, რადგან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ამ შემთხვევაში ეპიდემიის გავრცელების. მოგეხსენებათ, კვლავ გრძელდება 200 ლარიანი წახალისება 50 წელზე ზემოთ პირებისთვის
და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვაქცინაციის პროცესის კიდევ უფრო ინტენსიფიკაცია და ძალიან მნიშვნელოვანია ბუსტერ დოზების გაკეთება. ეს არ არის მხოლოდ კონტროლის და მაკონტროლებლის მიერ განხორციელებული ღონისძიება, რითაც ჩვენ შევძლებთ ამ პანდემიასთან ბრძოლას. ეს უნდა იყოს ერთობლივი, როგორც საზოგადოების მხრიდან, ასევე აღმასრულებლის მხრიდან. ცხადია, ერთის მხრიდანაც გამკაცდება კონტროლი, თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ თვითონ თითოეულმა ჩვენთაგანმა ამას კონტროლი უნდა გაუწიოს ჩვენ. მთავარი რისკი აქ არის ის, რომ შემთხვევების მატება შესაძლებელია იყოს სწრაფი. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, პრევენციას კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე აქამდე იყო და ყოველთვის დაავადებათა კონტროლის ცენტრი ხაზგასმით მოგვიწოდებს, პირბადის გამოყენება განსაკუთრებით ამ პირობებში იქნება კრიტიკული, იმისთვის, რომ სწრაფად არ მოხდეს შემთხვევების მატება. ხა რაც შეეხება ჰოსპიტალური სექტორის მობილიზებას, ჰოსპიტალური სექტორი მობილიზებული რჩება, ჩვენ რამდენიმე მძიმე ტალღა გავიარეთ, ერთდროულად შემთხვევების რაოდენობა მაქსიმუმი, რასაც სისტემა მაქამდე გაუძლო, იყო 65-70 000. ამ პირობებში, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ ომიკრონი ძირითადად იქნება შედარებით მსუბუქი საშუალო სიმძიმის, რომლის მართვა შესაძლებელია ბინაზე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პირველადი ჯანდაცვის მობილიზება. ამ მიმართულებით მუშაობა ჯერ კიდევ დეკემბერში დაიწყო, როდესაც უკვე ყველა ოჯახის ექიმი არის გადამზადებული კოვიდის მართვის საკითხებში და დღეს თუ მუშაობს 62 ონლაინ კლინიკა, კვირის განმავლობაში ონლაინ კლინიკებს კიდევ დაემატება 40 ონლაინ კლინიკა, იმგვარად, რომ ეს ქსელი იყოს მაქსიმალურად გაშლილი და ყველა ადამიანს უკვე ქონდეს თავისივე ოჯახის ექიმისგან კონსულტაციის მიღების შესაძლებლობა. რატო არის ახლა ეს შემთხვევების რაოდენობა? სამი ძირითადი მიზეზია: ერთი, ომიკრონის აქტიური ცირკულაცია ქვეყანაში; მეორე, საახალწლო დღეებში ძალიან გვყავს ყველას ერთად ყოფნა ხოლმე; და მესამე, რა თქმა უნდა, ის დიდი მობილობა, რაც განსაკუთრებით ზამთრის კურორტებთან არის დაკავშირებული და ზოგადად, ვთქვათ, მობილობა საახალწლო დღეებში. პროგნოზირების ინსტიტუტის Health Metrics, რომელსაც ჩვენ ვეყნობთ ყოველ მონაცემებით, იქ არის, რომ ჩვენ შეიძლება პიკში შევიდეთ სადღაც თებერვლის პირველ დეკადაში და შეიძლება იყოს დღიურად 60,000-მდე შემთხვევა, რომლიდანაც გამოვლინდება დაახლოებით 20-30%, ანუ ლაბორატორიულად გამოვლინდება. ანუ სადღაც შეიძლება გქონდეს დღიურად 10-12,000-15,000-მდე შემთხვევის დატვირთვა. თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით, მისი ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება, რომელიც მიკროავტობუსების სრულად ჩანაცვლებას ეხებოდა, შესრულებულია. როგორც მან დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე განაცხადა, 1000 ერთეული მიკროავტობუსი უკვე თბილისშია, რომელიც ეტაპობრივად გაეშვება ქსელში და რამდენიმე დღეში ეგრეთ წოდებულ ყვითელ მიკროავტობუსებს სრულად ჩანაცვლებს. კახაკალაძის განცხადებითვე, მიმდინარე წლის ერთ-ერთი პირველი პროგრამა, რომელიც დღეიდან ამოქმედდება, არის მედიკამენტების 500 ლარიანი ვაუჩერის პროგრამა. როგორც კალაძემ განმარტა, ამ პროგრამის ბენეფიციარები სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზის მიხედვით თბილისში რეგისტრირებული საპენსიო ასაკის პირები იქნებიან, რომელთა ოჯახების სოციალური სარეიტინგო ქულა 200,000 არ აღემატება. თქვენ იცით, რომ ბიუჯეტი, რომელიც დამტკიცდა, 2022 წლის ბიუჯეტი არის გაზრდილი და ერთ-ერთი მთავარი და უნიშნელოვანესი მიმართულება ეს არის სოციალური და ჯანდაცვის მიმართულება, რომელიც 50 მილიონით გაიზარდა. რა თქმა უნდა, ჩვენს დაპირებებს ვასრულებთ და ძალიან ბევრჯერ მისაუბრია მე ამაზე და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა წინასაარჩევნოდ ჩემს მიერ გაცხადებული პროექტები, რომელიც წარმოდგენილი იყო პროგრამის სახით. რა თქმა უნდა, ყველაფერი შესრულდება და მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია ერთ-ერთ ასეთ პროგრამასთან დაკავშირებით. ესე იგი, მიმდინარე წლის ერთ-ერთი პირველი პროგრამა, რომელიც დღეიდან ამოქმედდება, ეს არის 500 ლარიანი მედიკამენტების ვაუჩერების პროგრამა. ამ პროგრამის ბენეფიციარები სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიანი ბაზის მიხედვით თბილისში რეგისტრირებული საპენსიო ასაკის პირები იქნებიან, რომელთა ოჯახების სოციალური სარეიტინგო ქულა 200,000 არ აღემატება. ამ ადამიანების მხარდაჭერა და თანადგომა პრინციპულად მნიშვნელოვანია და ჩვენი მხრიდან ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ვერჩი დაუდგეთ და მაქსიმალურად ხელშეწყობა ქონდეთ. მოქალაქეს ვაუჩერის მისაღებად მერიაში ან რაიონის გამგეობაში მისვლა არ დაჭირდება და კრიტერიუმების დაკმაყოფილების თანავე ავტომატურად გახდება პროგრამის მოსარგებლე. აი, ეს არის ვაუჩერები, რომელიც დღეიდან ყველა იმ პენსიონერს დაურიგდება, რომელზეც ახლა ვისაუბრე, რომელთა სარეიტინგო ქულა 200,000 არ აღემატება.
ასევე ამ ვაუჩერებთან ერთად დარიგებული იქნება საინფორმაციო ბუკლეტები, რომელშიც დეტალურად იქნება გაწერილი იმ პროგრამების შესახებ, რომლითაც შეუძლიათ ისარგებლონ ამ ადამიანები. აქ არის ძალიან ბევრი პროგრამა, რომელიც შეუძლია გამოიყენოს ამ ადამიანებმა ყოველგვარი გადასახადების გარეშე. და ესეც, რა თქმა უნდა, ინფორმაციის სახით დაურიგდებათ ამ ადამიანებს, გამგებლებს, გამგეობის თანამშრომლებს მინდა მაქსიმალური ჩართულობა მოგთხოვოთ, რომ დღეიდან დავიწყოთ ამ ვაუჩერების მიტანა ოჯახებში. ასევე ინფორმაციის სახით მინდათ მოგაწოდოთ, რომ არ არის აუცილებელი ამ ვაუჩერის შენახვა. ეს არის უბრალოდ საინფორმაციო სახის, სადაც როგორც გითხარით, ყველაფერი დეტალურად არის გაწერილი. ამის დაკარგვის შემთხვევაშიც პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ელექტრონულად ყველაფერი აღრიცხულია და ბაზებში სახელით, გვარით, თავისი კოდით, ნომრით ყველაფერი არის მოცემული და არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. ვაუჩერის გამოსაყენებლად, იგი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ, პროგრამის ბენეფიციარი ან მისი წარმომადგენელი საჭირო მედიკამენტების განსაზღვრის მიზნით მიმართავს ექიმს. ექიმი პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ცნობას, რომელშიც მითითებული იქნება საჭირო მედიკამენტების ჩამონათვალი და რაოდენობა, განათავსებს პროგრამის ელექტრონულ მოდულში. ამის შესახებ ბენეფიციარი ან მისი წარმომადგენელი მის მიერ მითითებულ ტელეფონის ნომერზე თბილისის მერიისგან SMS შეთხმინების საშუალებით სპეციალურ კოდს მიიღებს. ბენეფიციარი წარმომადგენელი მიღებული კოდით და პირადობის დამადასტურებელი მოწმობით მედიკამენტების ასაღებად მისთვის სასურველ აფთიაქს მიმართავს, რომელ აფთიაქშიც უნდა ბენეფიციარს მიდის ამ კოდით, რომელიც SMS-ის სახით მიუვად მიმართავს ნებისმიერ აფთიაქს. იმ შემთხვევაში, თუ ბენეფიციარის მიერ შერჩეულ აფთიაქში სრულყოფილად არ არის ჯანმრთელობის ცნობაში მითითებული ყველა მედიკამენტი, ბენეფიციარ შეუძლია დარჩენილი მედიკამენტი სხვა აფთიაქში ან მოგვიანებით იმავე აფთიაქში აიღოს. ბენეფიციარმა ან მისმა წარმომადგენელმა აფთიაქიდან მედიკამენტები კოდის მიღებიდან არა უგვიანეს 30 დღეში უნდა გაიტანოს. ნებისმიერ დროს, ერთი წლის განმავლობაში, ბენეფიციარ შეუძლია ისარგებლოს ამ ვაუჩერით. შეუძლია პირველ ეტაპზე არ ვიცი გამოიყენოს 30 ლარის მედიკამენტები, მეორე ეტაპზე 50, 100 და ასე შემდეგ, შეავსოს 500 ლარი წლის განმავლობაში. თქვენიცით, რომ ეს არ არის ერთჯერადი ვაუჩერები, ეს იქნება ყოველწლიური ვაუჩერები იქნება, ანუ პროგრამა ყოველწლიურად იმუშავებს და ყოველი წლის განმავლობაში ამ ბენეფიციარებს ექნებათ შესაძლებლობა მიიღონ შესაბამისი ვაუჩერები და გამოიყენონ იმ საჭიროებებისათვის, სხვადასხვა მედიკამენტების შესაძენად, რომლითვის მასთვის მნიშვნელოვანია. თბილისის მერიის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურმა პროგრამის დაწყებისა და განხორციელების წესდაობაზე ინფორმაციის მიწოდების მიზნით სამედიცინო დაწესებულებებისა და სააფთიაქო ქსელის წარმომადგენლებს შესაბამისი ტრენინგები უკვე ჩაუტარა, რათა პენსიონერებმა მომსახურება დაუბრკოლებლად მიიღო. მადლობა მინდა ბატონ გელაჩივიაშვილს გადაუხადო და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ პროგრამის მომზადებაში და დღეიდან, როგორც გითხარით, ვიწყებთ მის განხორციელებას, ასე რომ ვიაქტიუროთ, მეგობრებო, და მაქსიმალურად ოჯახებში მიუტანოთ ყველა იმ ადამიანს, ვისაც დღეს ყველაზე მეტად ჭირდება არსებული ვაუჩერი. მინდა შევეხო ასევე ჩვენ სატრანსპორტო პოლიტიკას. რეფორმა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 2017 წელს და გრძელდება, ძალიან მნიშვნელოვანი არის. ჩვენ ფაქტიურად ჩავანაცვლეთ ავტობუსების პარკი, ჩვენ ხედავთ არცერთი ყვითელი ავტობუსი არ დადის ქალაქში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მე როგორც ქალაქის მერს, ამ ქალაქში მცხოვრებ ადამიანს, ადამიანმა, რომელმაც გასცა დაპირება, რომ ყვითელი ავტობუსები არ იმოძრავებდა ქალაქში, ყველა იქნებოდა ჩანასლებული, ეს დაპირება შესრულებულია. პარალელურად ასევე ჩვენ დაპირება ჰქონდა მიკროავტობუსების განახლებასთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით მინდა ინფორმაცია მივაწოდო ჩემს თბილისელებს. უკვე თბილისშია 1000 ერთეული მიკროავტობუსი, რომელიც ეტაპობრივად გაეშვება ქსელში და რამდენიმე დღეში სრულად ჩაანაცვლებს ყვითელ მიკროავტობუსებს. ქალაქში არ იმოძრავებს არცერთი ძველი დანგრეული საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომელიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა თუნდაც გადაადგილების თვალსაზრისით. ავტობუსების მდგომარეობა, ყველანაირი რესურსი ამოწურული ჰქონდა, იგივე შემიძლია ვთქვა მიკროავტობუსებზე.
ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით პრობლემას წარმოადგენდა და შეიძლება ითქვას, რომ დღეს უკვე საზოგადოებრივი ტრანსპორტი სრულად განახლებული, მოწესრიგებული მოემსახურება თბილისის მოსახლეობას. და ასევე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ არასდროს თბილისში ძველი საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ იმოძრავებს. ყოველთვის იქნება განახლება, ყოველთვის იქნება ახალი ავტობუსები, მიკროავტობუსები, ჩვენ დაწყებული გვაქვს ასევე მეტროს განახლება, ამასთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით მოგაცვლით ინფორმაციას. და რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურული მოწესრიგება იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს ყველაზე სწრაფი ქალაქში გადასაადგილებლად, რომ იმ ადამიანებმა, ვინც ყოველდღურად სარგებლობს მეტროს, ყოველდღურად სარგებლობს ავტობუსს და მიკროავტობუსს, დაბრკოლებების გარეშე უპრობლემოდ შეძლონ გადაადგილება. ამაზე მიმდინარეობს მუშაობა და რა თქმა უნდა, ეტაპობრივად ყველა იმ პროექტთან დაკავშირებით, რომლის განხორციელებასაც აპირებს დედაქალაქის მერია, აუცილებლად მიიღებთ ინფორმაციას. მინდა ასევე სიახლესთან დაკავშირებით, სამგზავრო აბონემენტებთან დაკავშირებით მოგაცოთ ინფორმაცია. თქვენ იცით, რომ 1 თებერვლიდან უკვე შემოდის სააბონიმენტო სისტემა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ნაწილია ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკის და იმ რეფორმის, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. 5 იანვრიდან გაყიდვაშია საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის განკუთვნილი ულიმიტო სამგზავრო ბარათები. გარკვეული რაოდენობა უკვე გაყიდულია და მინდა გითხრათ, რომ გაყიდვების ნახევარი მოდის ერთწლიან ბარათებზე. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მისასალმებელია. ეს არის ევროპული სტანდარტი, როდესაც მგზავრები სარგებლობენ ვადიანი ულიმიტო სამგზავრო აბონემენტებით. აღნიშნული აბონემენტებით მგზავრობა შევა 1 თებერვალს. 1 თებერვლამდე შესაძლებელია აბონემენტების შეძენა მეტროს სალაროებში და ასევე საქართველოს ცენტრალური ბანკის სალაროებში. ნაციონალურ მოძრაობაში საკადრო ცვლილებები განხორციელდა. ცვლილებებს კენჭი პარტიის პოლიტსაბჭოს ხდომაზე უყარეს და მიიღეს. ამის შესახებ პარტიის ოფისში პოლიტსაბჭოს ხდომის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე პარტიის თავმჯდომარემ ნიკა მელიამ განაცხადა. კერძოდ, პოლიტსაბჭოს თავმჯდომარის პოსტზე ნიკა მელიას კობა ნაყოფია შეცვლის, რომელიც აქამდე პარტიის აღმასრულებელი მდივანი იყო. ნაყოფიას მოადგილე კი აკაკი მინაშვილი გახდება. ნაცმოძრაობის გენერალური მდივანი პეტრე ცისკარიშვილი იქნება. ნიკა მელია კი თბილისის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეა. მარის პოსტზე ზალ უდუმაშვილს ჩაანაცვლებს. რაც არ უნდა ორგანიზებული პოლიტიკური ძალა არსებობდეს, რაც არ უნდა პოლიტიკურად შემართული იყოს ესათვის პოლიტიკური ძალა, გარკვეული განსაზღვრული დროის შემდეგ მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური პარტიების განახლება და პოლიტიკურ პარტიაში გადანაცვლებები იმისათვის, რომ პოლიტიკურმა პარტიამ კიდევ უფრო ქვედითი ნაბიჯები გადადგას ამ ქვეყნის და სახელმწიფოს საკეთრი დღეოდ. რა თქმა უნდა, ცვლილებები, აუცილებლობა განპირობებული არის იმ გამოწვევების გათვალისწინებით, რომელიც წინაშე დგას დიახაც პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ყველაზე მთავარი, რომელიც წინაშეც დგავართ თითოეულ ჩვენგანი მუნიციპალურ ქვეყანას და სახელმწიფოს. ეს იმას არ ნიშნავს, როდესაც ჩვენ პარტიის შიგნით ვაპირებთ რეფორმების გატარებას, იმ რეფორმების, რომელიც შარშან დღეისორს დაახლოებით მე ქონდა განზახული, მაგრამ იცით, რომ მე არ მომეცა ამ შესაძლებლობა გარკვეული მიზეზების გამო და პროცესი გაიწელა, მაგრამ ახლა მე ვთვლი აუცილებლად, გარდაუვალ აუცილებლობად, რომ პარტიამ მნიშვნელოვნად შეცვალოს როგორც თავისი დღის წესრიგი, ასევე შიგთავსიც კი და ბევრად უფრო გასაგები სამართლებრივი იურიდიული ფორმა ვიყოთ ორგანიზაციული თვალსაზრისით საზოგადოებისთვის და იცოდეს საზოგადოება რისთვის ვიბრძვით და რა გვინდა. ამიტომ აუცილებლობა ცვლილებების არ არის გაპირობებული, მხოლოდ იმიტომ, რომ ის ვინც აქტიური იყო დღემდე პარტიაში, ის ვერ ართვებდა თავს და სხვა გაართებს არავითარ შემთხვევაში. არც იმას ნიშნავს, რომ პარტიაში მხოლოდ და მხოლოდ ენერგიით სავსე ახალგაზრდები, ანუ ახალი თაობა უნდა მოვიდეს და თანაც უნდა მოვიდეს ჭარბად, პრინციპულად მნიშვნელოვანი გონია ეს. ეს ასევე ნიშნავს შემდეგ რამეს, რომ ჩვენ კარი უნდა გაუღოთ ყველა გამოცდილ საქართველოს მოქალაქეს, მათაც დაინახონ ჩვენში იმედი და პერსპექტივა, რომ ნაციონალური მოძრაობა არ იბრძვის ერთის მეორეთი ჩასანაცვლოდ.
გაცემა მოძრაობა პარტიებთან ერთად იბრძვის მართლაც გადაჭარბების გარეშე. თქვენ შეგიძლიათ დამეთანხმოთ, შეგიძლიათ დამიჯეროთ, ირწმუნოთ ეს კუცხველი ჩემი სიტყვები ან არ ირწმუნოთ, მაგრამ ჩვენი ვალდებულებაა თითოეულ თქვენგანს. თითოეული თქვენგანი დავარწმუნოთ და დავაჯეროთ, რომ არაფერი არ გამოძრავებს გარდა ნათელი მომავლისა, რომელიც თითოეული საქართველოს მოქალაქის ხელშია და ჩვენიდე ბედის შედლები ვართ ჩვენ. ამიტომ პროცესი, რომელიც დღეს დავიწყეთ, გაგრძელდება მთელი ქვეყნის მასშტაბით, იქნება მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელებული პარტიის შიგნით. ამ ეტაპზე ჩვენ მივიდეთ გადაწყვეტილება, რომ კობა ნაყოფია დაინიშნოს და არჩეული იქნა უკვე პოლიტიკური საბჭოს მიერ პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარედ. პეტრე ცისკარიშვილი იქნა დამტკიცებული პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გენერალურ მდივნად და მე გარკვეული პერიოდით აუცილებლად შევითავსებ თბილისის პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეობას. მაგრამ ამით არ შემოვიფარგლებით და გაგრძელდება როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, რაიონებში აქტიური პროცესი განახლებისა, აქტიური პროცესი რეფორმირებისა და მიზანი და შედეგი ალბათ უნდა ვკითხოთ, რა უნდა იყოს ამ დღეს ამოწყებული პროცესისა. მინდა, რომ ყველა საქართველოს მოქალაქე მიიცოდეს, რისთვის ვიბრძვით.